გააგრძელეს შენ იმ ფეხბურთელის შესახებ საუბარი, რომლის იუბილეც არის. Მეორე ჩვენი ჩემი გამოსვლის მეორე მისი ჩემპიონობის იუბილეი. დიახ, ჩემი გამოსვლის მეორე ნაწილი ეხება ერთადერთ ქართველ ფეხბურთელს, რომელიც როდესღაც გამხდარა ჩინეთის ჩემპიონი. Საუბარია სოხუმელ გოჩა ჟორჟოლიანზე, წელს ის იუბილეარია 45 ბოდიში 55 წლის ხდება გოჩა ჟორჟოლიანი და 25 წლის თავი სრულდება, რაც ის გახდა ჩინეთის ჩემპიონი. Ხედავთ, ჩინეთში გადაღებული კადრებია გოჩა ჟორჟოლიანი. ჩინეთი კორონავირუსის გარეშე. თუ ახსენები შანხაი შანხუაში თამაშობდა, ეს საფირმო ფოტო არის მათი ჩემპიონობის. 1995 წელს გახდა ეს გუნდი ჩემპიონი ჩინეთის. ხედავთ და გოჩა ჟორჟოლიანი სოხუმში დაბადებული გაზდელი, მერე თამაშობდა სოხუმის დინამოში, როსტოვის სკაში 3 წელი, შემდეგ დაბრუნდა სოხუმში, სოხუმის დინამო, სოხუმის ხუმი, თამაშობდა უკრაინაში, ეს ჩინეთში გადაღებული ფოტოებია, შეპეტოვკაში თამაშობდა, მერე პეტერბურგის გუნდში და მერე 3 სეზონი ითამაშა. ეს არის ჩინეთის ნაკრების კაპიტანი ფან ზი, რომელიც ჩინეთის ნაკრების კაპიტნობდა 2002 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე, პოპულარული ფეხბურთელი. ეს ჩინეთში გადაღებული ფოტოებია. 3 წელი ითამაშა ჩინეთში, ეს კადრები 95 წლის კადრებია, გოჩა ჟორჟოლიანი შანხაი შეხუას შემადგენლობაში, ერთადერთი ქართველი, რომელიც გახდა ჩინეთი ჩემპიონი ფეხბურთში. Კიდე თამაშობდა რამდენიმე ქართველი ჩინეთში, სოსო მალანია, რომეო გოგიტაძე, გიორგი ჩიხრაძე, ახრიკ ცვეებად გუდაუთელი ბიჭი აფხაზი, რომელიც თბილისის დინამოში იყო, კიევის დინამოში, მაგრამ ისინი გახდნენ ან ბრინჯაოს პრიზიორი, ან საერთოდ ვერ გახდნენ პრიზიორები. ჩინეთიდან ამან ოქრო ჩამოიტანა. ოქრო ჩამოიტანა. ზოგმა კორონავირუსი და ამან ოქრო ჩამოიტანა. უფრო მეტი, ის გახდა ჩინეთის 95 წლის საუკეთესო მეკარედ აღიარეს. Შესთავაზა ჩინეთის მოქალაქეობა და ჩინეთის ნაკრებში თამაში 95 წელს, მაგრამ უარი უთხრა, იმიტომ რომ ის ელოდებოდა საქართველოს ნაკრებში თამაშს. 96-ში ითამაშა შანხაიში ხუაში, მეორე ადგილი დაიკავეს მეორე სეზონს და მესამე სეზონში სხვა გუნდში იყო და ითამაშა მილანის წინააღმდეგ, ბაჯოს გუნდი იყო იმ დროს, მილანის წინააღმდეგ და გახსოვთ ალბათ მიშას ახსოვს 97 წლის დასაწყისში დავით ყიფიანი, როგორც მთავარი წევრი საქართველოს ნაკრების, გამოაცხადა პრესკონფერენციაზე, მე ვაკვირდებიო გოჩა ჟორჟოლიანის თამაშს და მოვიწვევო ნაკრებში. იმ პერიოდში გოჩა მიიღო ტრავმა, გაუწია ის სეზონი, მერე საერთოდ კი ერთი წელი ითამაშა და მერე მიატოვა. ბოლო 22 წელი ცხოვრობს თბილისში, მუშაობს ცნელად. აქედან უოცავ გოჩა ჟორჟოლიანს ორმაგ იუბილეს. მივესალმე. 55 წლის გახდება და 25 წლის მისი ჩემპიონობა. არ ვიცი როდის გახდება კიდევ ქართველი ჩინეთის ჩემპიონი ამ სიტუაციაში, ამ უზარმაზარ ფეხნის, მაგრამ თავისი კვალი გოჩა ჟორჟოლიანი 5 წელი შიშით არავინ არ ჩავაიშა, მერე ნა თავისი კვალი გოჩა ჟორჟოლიანმა დატოვა. სხვათაშორის ჩინურიც ისწავლა იქ და ახლას შეუძლია საუბარი და ამ წლის ბოლოს შანხაიში ისე საინტერესო იქნება მასთან ჩინურინზე ინტერვიუ. მიშა მოემზადე შე როგორც ამ წლის ბოლოს არის დავასრულებ, შანხაიში არის დაგეგმილი მათი ჩემპიონობის 25 წლის თავის იუბილე საზეიმო. Ალბათ მოიწვევენ ასეთი ინფორმაცია მათ, შეიძლება მეც მომიწვიონ, როგორც მის მეგობარს, არ ვიცი. ჩინეთიდან მომიწვიონ. Skype-ით ჩაქტავენ, არა. მაგრამ უზარმაზარი კვალი დატოვა ქართულ ჩინურ ურთიერთობაში, სპორტულ ურთიერთობაში და კიდევ ერთხელ უასწრებ დიდი მადლობა, რომ მომეწიეთ საშუალება. დენგო, მე მინდა გითხრა